სექსუალური ძალადობის მსხვერპლი შეიძლება გახდეს გოგონებიც და ბიჭებიც, მაგრამ უმრავლესობის შემთხვევაში, 90% შემთხვევაში მსხვერპლი არის გოგონა. მომხდარი რეალური შემთხვევების მხოლოდ 10-15%-ის შესახებ იგებს სამართალდამცავი ორგანოები, დანარჩები შეიძლება მთლიანად რეაგირების მიღმა დარჩეს და მხოლოდ ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა გაიგონ ამის შესახებ. საქართველოში 2014-დან 2020 წლამდე 1753 შემთხვევის შესახებ გაიგო სამართალდამცავმა უწყებებმა და თუ გადავხედავთ აი საერთაშორისო ტენდენციებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ძალიან მცირე პროცენტი იმ რეალური შემთხვევების, რომლის შესახებაც ვიგებთ. იმისათვის, რომ ბავშვთა დაავასრულოთ ბავშვთა მიმართ სექსუალური ძალადობა და ექსპლუატაცია ქვეყანაში, გაეროს ბავშვთა ფონდი მოქმედებების სამ ფართო ერთმანეთთან დაკავშირებულ სფეროს გვთავაზობს. პირველი, ეს არის ხელსაყრელი გარემოს შექმნა პრევენციისა და რეაგირებისთვის. აქ იგულისხმება, რომ ქვეყანაში არსებობს კანონები, რომლებიც შესაბამისობაშია იმ საერთაშორისო ვალდებულებებთან, რომელიც ნაკისრია ქვეყანას. მართლმსაჯულების პროცესი მიმდინარეობს ბავშვზე მორგებული პრინციპების ზედა ფუძნებით და აქ რეკომენდირებულია, რომ ქვეყანაში დანერგილი იყოს ბავშვთა ადვოკატის ცენტრები ან ბარნახუსის მოდელი და მესამე აქ ასევე შეგვიძლია მოვიაზროთ, რომ ის შემთხვევების იდენტიფიცირების, რეაგირების და მონიტორინგის მექანიზმები, რომელიც აუცილებელია, რომ რეაგირება მოხდეს სექსუალურ ძალადობის შემთხვევაზე, არის გაძლიერებული. მეორე დიდი მიმართულება არის ასევე სერვისების შესაძლებლობების გაძლიერება და აქ იგულისხმება, რომ ყველა ძალისხმევა უნდა ჩაიდოს იმისთვის, რომ სერვისები იყოს ხელმისაწვდომები ბავშვებისთვის, როგორიც არის მაგალითად ცხელი ხაზის მომსახურება და ის პროფესიონალები, რომელსაც ხება ექნებათ ბავშვებთან, ფლობდნენ იმ ცოდნას და უნარებს, რომელიც დაეხმარება მათ, რომ სწორედ ამოიცნონ შემთხვევები და მოახდინონ მათზე სწორი რეაგირება. და ასევე, როდესაც საუბრობთ სერვისებზე, მნიშვნელოვანია, რომ ყველა ბავშვისთვის ხელმისაწვდომი იყოს თერაპიული მიდგომები, რომელიც არის კვლევებზე დაფუძნებული და მაღალია იმის ალბათობა, რომ ის პოზიტიურ შედეგებს მოუტანთ ბავშვებს. და მესამე მიმართულება არის დიდი მიმართულება ასევე და ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხელშემწყობია ძალადობის ფაქტების, ეს არის ქცევები და ნორმების გარშემო ინტერვენციების მობილიზება. აქ იგულისხმება, რომ უნდა ერთის მხრივ უნდა გავაძლიეროთ ბავშვები და მივცეთ ის ცოდნა, რომელიც დაეხმარებათ მათ, რომ ამოიცნონ სექსუალური ძალადობის შემთხვევები, გაარჩიონ ერთმანისაგან სწორი და არასწორი შეხება და ცოდნენ ვის მიმართონ დახმარებისთვის. და ასევე გავაძლიეროთ მშობლები, რომ თვითონ დაიცვან თავიანთი ბავშვები და ადრეულ ეტაპზევე გაზარდონ ბავშვების ცნობიერება და თუ მოხდა მათ ბავშვების შემთხვევაში მსგავსი არასასიამოვნო ფაქტები, იცოდნენ როგორ იმოქმედონ და პოზიტიური აღზრდის მეთოდების შესახებ ქონდეთ უფრო მეტი ცოდნა. როგორც ხედავთ, ეს სამივე მიმართულება გვთავაზობს, რომ ძალიან კომპლექსური იყოს ის მიდგომები, რომელიც ქვეყანას უნდა ქონდეს, რომ დაასრულოს სექსუალური ძალადობის შემთხვევები. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობდეს ერთიანი სტრატეგია, სამოქმედო გეგმა, რომელშიც მოაზრებული იქნება ყველა ჩართული უწყების როლი და პასუხისგებლობა, რათა ეს იყოს ერთიანი და თანმიმდევრული მიდგომები, რომელიც შედეგად მოგვცემს აი ამ შემთხვევების შემცირებას. ბარნახუსი, ეს არის ის ამ ტერმინის ქვეშ მოიაზრება ის მიდგომა, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული სკანდინავიის ქვეყნებში და ევროპის ძალიან მრავალ ქვეყანაში და ამერიკაში ასევე ხდება მსგავსი მიდგომა, მაგრამ სხვა სახელით. აღნიშნული მომსახურება გულისხმობს, რომ ეს არის ბავშვზე მორგებული, ინტეგრირებული, მრავალ სექტორული მომსახურება, სადაც ერთი სივრცის ქვეშ ბავშვ შესაძლებლობა აქვს გააკეთოს, ესე ბავშვის მოხდეს დაკითხვა გამოკითხვის პროცესი, ჩატარდეს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა და ბავშვისთვის შეთავაზებული იყოს ის თერაპიული მიდგომები, რომელსაც ვიცით, რომ პოზიტიური შედეგები მოაქვთ მათთვის.
და ასევე უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ამ მომსახურებაში დასაქმებული ადამიანები და ისინი, ვინც მოდიან ამ სერვისში, რომ თავისი საქმიანობა განახორციელონ ბავშვთან, ხო, ეს იქნება საგამოძიებო მოქმედებები თუ სარეაბილიტაციო პროცესი, ეს ადამიანები არიან გადამზადებული ბავშვზე მორგებულ მიდგომებში, მათ იციან, მაგალითად, ვინც ადამიანები, რომელიც დაკითხვა გამოკითხვის პროცესს წარმართავენ, იციან როგორ დასვან კითხვას სწორად, რომ ამოიღონ ბავშვისგან მაქსიმალურად ობიექტური მონაცემები, და ეს პროცესი მხოლოდ მოხდეს ძალიან მინიმალური რაოდენობით და ბავშვს არ მოუწიოს სხვადასხვა ადამიანთან, სხვადასხვა სივრცეში გაიმეოროს მომხდარის შესახებ, რომელიც შეიძლება უფრო მატრამირებელი იყოს მათთვის, ვიდრე თვითონ ძალადობის შემთხვევა იყო. და რაც მთავარია, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის მშვიდი გარემო, რომელსაც სერვისი სთავაზობს ბავშვს, არის გარანტია იმისა, რომ მათ მაქსიმალურად ობიექტურად გაიხსენონ მომხდარის შესახებ, რაც ხელშემწყობი ფაქტორია გამოძიებისთვის. ჩვენ ვართ ახლა იმ პროცესში, რომ აი ამ მიდგომას ვნერგავთ ქვეყანაში, ქვეყანამ გამოთქვა მზაობა, რომ აღნიშნული მიდგომით ხდებოდეს სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ბავშვებთან მუშაობა, და მომავალი ერთი წლის განმავლობაში უკვე ორი მომსახურება უნდა არსებობდეს ქვეყანაში, ერთი თბილისში და მეორე ქუთაისში, და იმედი გვაქვს, რომ ის მავნე პრაქტიკები, რომლებიც და აქამდე არსებობდა გამოძიებ ის პროცესში, შეიცვლება და ძალიან ბევრი ბავშვი ისარგებლებს აი ამ სიკეთეებით, რომელიც ამ მომსახურებას მოაქვს.